Need a certain plan. How we pray for our own. ეს როგორ უნდა While some children have no home. დავაღინო? Little ones going unfed with no place to lie their heads. Having to be a parent to მოკლედ, დღეს მთელი დღეა. მშვიდობა თქვენ და კიდევ ერთხელ ჩემო ძვირფასებო. დღეს მთელი დღეა ვარ ზემო ნისვისში, აგარაკზე. ხო და აგერ ახალგაზრდებთან ერთად ვარ. მოკლედ რაღაც სასწაულია რა. ვართ ახლა. კაი ვსვით, კაი ვჭამეთო რომ იტყვიან. ეხლა ცოტ-ცოტა წვაცაც ვწვავთ, აგერ რა ვარი ძაღლუკეები გვყავს. ძალიან მაგარი ახალგაზრდობა გვყავს ხალხო რა. ძალიან მაგარი ახალგაზრდობა გვყავს და ჩვენ ტყუილად გვეშინია რა. ტყუილად გვეშინია. ნელ-ნელა ჩვენ ამ ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენ შვილებს უნდა გადავაბაროთ რა. ბევრი რაღაცეები და ყველაფერი კარგად იქნება. და ცეცხლი შევყუშე რომ იქნება შეჭ. ხო და ე აღარ ვარ რა ხორცები. იმას ქენი კაცო დაუნიავეთ ან რაღაცა. დიდი ნაჭრებია ბექა ხაშლამავს არ. კარგია, კარგი, მე უმი ხორცი მიყვარს. არა, უმი არა, მაგრამ ცოტა უნდა, ცოტა ცოტა. ხო, ნელ-ნელა შეიწვება. კახეთში ბოლომდე არ ჭამ. დილიდან ესე იგი მზივარ. რა სიროი უნდა იყოს. და რა ვიცი, მოკლედ დღეს ხორცი, ხორცი, ხორცი და კახეთში არ ჯდება. წვადიც დავაყოლოთო. კახეთში სუფრაზე სანამ დაჯდება. წვადსაც ვაყოლებთ. არა, რა შემწვარია, რანაირად ჭამ. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, იმხელა სიამოვნება მივიღე და იმხელა სიამოვნებას ვიღებ. რაც იყიდება. ხო არ გინდათ გაგიცვალოთ? აგარაკი თუ ვინმეს გაქვთ. კარგად მოწყობილი აგარაკი, აგერ დოლიძეში, დოლიძის ბინაში, საბურთალოზე. გაგიცვლით. კაი გარემონტებულს და კაი სახლს. 260 კილო იყო, რო დავყავი, ხო არ ყოფილა. წამოსვლა აღარ მინდა. წვადი რო ეხლა უბრალოდ ოჩუ არ წამოვიყვანე, იმიტომ რომ აგერ პიტბული ყავს და არ იყო რა, არ დაგევასებ. მაინც მოვერიდე რა. 240 ისეთი კარგი ძაღლუკა არის რა. ეს არავინ არ გადმო. ამიტომ არ წამოვიყვანე ოჩო. 240 ისე იტირა რო დავტოვე რომ ეს ის არის ხო წყალგამოდი. არ ვიცი ეხლა შემირიგდება თუ არა. ვიჩინა სასწაული, მაგრამ ბუჩი! წვადი იმინა. ბუჩი, მოდი ბუჩი, მოდი, მოდი ბუჩი, მოდი. მოდი ბუჩი, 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 ეს იმის დანაკარგი ბუჩია. ბუჩები არის ეს. წავარ კოებს, მოვა სახლში. აწეული ყურე. გოცნით გეფერებით ჩემო ძვირფასებო და არ იყიდი ძმა. რა ვიცი. რო ჭამ მათი ვიჩინა ძმა, არ რას ვაკეთებთ ამ ქალაქში გამაგებინებთ რა. მთელ რაჭაში ბიჭო. აი ამ ქალაქში რას ვაკეთებთ? შვილებს აქვს ჭრებალო. არ ვიცი რა. ფერ მაქვს ლეკი. სულ მაგას ვფიქრობ, აი ამ ქალაქში რო ჩავიკეტეთ აი სახლებში. აი რამხელა არ ვიცი რა. ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. არ ნახული წამოსვლა არ მინდა. წამოსვლა არ მინდა. ეხლა ოჩო რო არ მყავდეს იქ. თამრიკო და ოჩო არიან მიტოვებული, თორე ნაღდად არ წამოვიდოდი, დავრჩებოდი ცოტა ხნით რა. კოცნით გეფერებით ძვირფასებო. ხო და ისე ნამეტანი ვიცით ამ ქართველებმა. ნამეტანი. ძალიან ხორცისტები ვართ. აი სულ ერი შეიწვებაო, ხო, მაგრამ ვიჩინას აქეთ ეს ძმაო, აი გასინჯე. ლორს აკეთებს და არა ვიჩინას. ხო, ლორი, მართალია, ლორუკა. დიახ ბატონო. ლორუკა. ესე მე მოხარშული ხორცი მირჩევნია შემწვარს, რა ვქნა. მე ხაშლამა უფრო მიყვარს. მოხარშული ხორცი, მაგრამ ნუ ახლა მწვანს თავისებური ისა აქვს. ლეჩხუმი თან აუცილებლად უნდა იყოს ცხიმიანი. ეს სულ მჭლია. არა, კარგია, მაგრამ მე მიყვარს ქონიანიო რო იტყვიან. გაუბურღე ხო ეხლა ნამეტანი. ყანთელაძე იქ. ღმერთით იყავით ჩემო ძვირფასებო, სიყვარულით იყავით და რა ვიცი, ძალიან მაგრად იყავით. აბა ჰე. მინდელის შახტა.